მრავალფეროვანი სამზარეულო ჩინეთში. აი დავიწყეთ მომზადება. რა უნდა ჭამო ჩინეთში? ეს არის კითხვა, რომელსაც ბევრი სვამს და არც წარმოუდგენიათ, როგორი მრავალფეროვანი და ჯამრთელია სამზარეულო ჩინეთში. დავიწყოთ ყველაზე ტრადიციულით და განსხვავებულით. ეს ჰოტპოტია. ჰოტპოტის მომზადებაში თავად სუფრის წევრები იღებენ მონაწილეობას და ის ადგილზე, რესტორანში თუ ნებისმიერ სამზარეულოში სუფრაზე მზადდება. სპეციალური სუფრის ცენტრში იდგმება წვნიანი ქვაბი. მის ირგვლივ კი მოთავსებულია სხვადასხვა ომი ინგრედიენტები. მათ შორის ხორცეული, ზღვის პროდუქტები, ბოსტნეული, კვერცხი, სანელებლები, соусები და საკმაოდ ბევრი რამ. როგორც კი წყალი დუღილს დაიწყებს, სუფრის წევრები თავიანთი გემოვნების მიხედვით მასში ათავსებენ ინგრედიენტებს. რამდენიმე წუთში კერძიც მზადაა. ზოგი ქვაბი ორ ნაწილადაა გაყოფილი. ერთ მხარეს ცხარე ნაწილი მზადდება, ხოლო მეორე მხარეს კი არაცხარე. უკვე მომზადებული წვნიანიდან ჩინური სამზარეულოს ჩხირებით სათითაოდ ამოაქვთ მოხარშული მასა, ამოავლებენ საკუთარ ჯამში მომზადებულ соуსში და სულ ესაა. ეს არის ეგრეთ წოდებული თავად მოამზადე კერძი, რომელიც ჩინეთში ისევე პოპულარულია, როგორც საქართველოში ხაჭაპური და ხინკალი. ჩინეთის соуსებითა და სანელებლებითაც საკმაოდ მდიდარია. რაც შეეხება ზღვის პროდუქტებს, რას არ ნახავთ და გასინჯავთ აქ. თუმცა, გასათვალისწინებელია მომზადების ტექნოლოგიაც. ჩინეთში ზღვის პროდუქტებს ყველგან განსხვავებული გემო აქვს, რადგანაც სპეციფიურად ამზადებენ და განსხვავებული სანელებლებით ასახავენ. ესეც ხორცეული. პეკინური იხვი რომ ცნობილია, ეს გასაგებია, თუმცა არანაკლებ საინტერესო და არომატულია საქონლის, ბატკნის თუ ღორის ხორცის მომზადება ტრადიციულად. გემოვნების გარდა უნიკალური აქვს შეფუთვაც. კერძს ისე მოგართმევენ, დაგენანება რომ დაშალო და ხელი ახლო. აქ სიმინდსა და გოგრასაც კი საერთოდ სხვა გემოვნებით ამზადებენ. ახლა კი გადავინაცვლოთ ტკბილეულებში. პირველი, რაც თვალს იზიდავს და მადას აღძრავს, სილამაზეა. ტკბილეული იმდენად ლამაზადაა შეფუთული, გეგონება რომ არ არის ნამდვილი და გამოძერწილია. რაც შეეხება გემოს, ისეთივე მიმზიდველია, როგორც ვიზუალურად. აი, ასეთი მრავალფეროვანი და გემოვნებიანი დიზაინით შეფუთული სამზარეულო აქვთ ჩინეთში.